Media კავშირი ობიექტივი წარმოგიდგენთ საზოგადოებრივ პროექტს იამახეს შენი წინაპრებით. მე ვარ ტორუა გურამი, ჩემი ბაბუა იყო ტორუა ვენედი. საქონელმცოდნე, იგი დაიღუპა სოხუმის ომში. მე ვამაყობ ჩემი წინაპრებით და პატივს ვცემ თქვენს წინაპრებს. მე ვარ თამარ ხოტივარი, პროფესიით გერმანისტი. მაგრამ ძალიან დიდი ხანია უკვე ჩემ პროფესიით აღარ მიმუშავია. ჩემ მშობლები არიან მარიკა აბაიშვილი, ფილოლოგი და ბუბა ხოტივარი, კინორეჟისორი. ჩემ ბაბუა იყო ლელიკო ხოტივარი, ასევე კინორეჟისორი. ჩემი ბიძა იყო ქართლოს ხოტივარი, ისიც კინორეჟისორი. და მე ძალიან ვამაყობ ჩემი წინაპრებით. ასე ვარ შემიძლია არ აღნიშნო ჩემი, არ გავიხსენო ჩემი ბებია ჯუნა გერსამია. მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ჩემს წინაპრებს, მე ვამაყობ მათი, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მათი შთამომავალი ვარ და ასევე პატივს ვცემ ყველას წინაპრებს. მე ვარ ნანა დარჩიაშვილი, ვარ პოეტი, გაზრდილი ვარ გურიაში, მამა ომს შეეწირა და გავიზარდე დედულეთში. ჩემი წინაპრები იყვნენ ვარდენ ჯიბუტი, დედაჩემის მამა და დედა ქიონისე თოდუა. ბაბუა ჩემი იყო გლეხი, მეურმე, მეხრე, პატიოსნებით განთქმული, ერთგულზე ერთგული ადამიანი, რომელსაც პირველ რიგში ასახელებდნენ თუ იყო ხოლმე ვინმე სტუმრად მოსული და კრება იყო თუ რაიმე იყო მეურნეობაში, ვარდენ ჯიბუტის სახელი შხერდა. ბებია ჩემი დიასახლისი იყო. მამა ჩემის დედა იყო ფილოლოგი ქალბატონი. ბაბუა იყო ისიც კომეურნე. ბედნიერებას ვცნობ, რომ ვარ მათი შთამომავალი. ვამაყობ ჩემი წინაპრებით. პატივს ვცემ თქვენს წინაპრებს. მე ვარ ლაშა ლაკირბაია. ჩემი გვარის სამომავლობა არის აფხაზეთიდან. ბაბუა ჩემი გახლავთ ალექსანდრე ლაკირბაია, ომის მონაწილე. ის გახლავთ აგრეთვე აგრონომი და საუკეთესო თავის დარგში. ეს გამომებიც გამოირჩეოდა სიმამაცით. რაც შეეხება მამა ჩემს, ვახტანგი ალექსანდრე ლაკირბაიას, ის არის ისტორიკოსი, კომუნისტების პერიოდში მუშაობდა სხვადასხვა თანამდებობებზე. ეხლა დამატებით ასრულებს თავის პირველობას ისევ თავის დარგში. მე ვამაყობ ჩემი წინაპრებით და პატივს ვცემ თქვენს წინაპრებს. მე ვარ ხათუნა ტატანაშვილი. ჩემი წინაპარი იყო ქალბატონი ცუცა მუჯირი, რომელიც გახლავთ ფილოლოგი, და ბატონი კონსტანტინე მექვაბიშვილი, რომელიც გახლავთ მხატვარი. მე ვამაყობ ჩემი წინაპრებით და პატივს ვცემ თქვენს წინაპრებს. მე ვარ ერეკლე მაყაშვილი. ჩემი წინაპარი იყო რაფიელ ერისთავი. ჩემი ბაბუა იყო რაფიელ მაყაშვილი, რომელმაც 50 წლის განმავლობაში აღზარდა მრავალი თაობა. იგი მოღვაწეობდა პიონერთა სასახლეში. მე ვამაყობ ჩემი წინაპრებით და პატივს ვცემ თქვენს წინაპრებს. მე ვარ თეკო გეგუჩაძე. ჩემი წინაპარი იყო ჟუჟუნა აფხაიძე, პროფესიით ექიმი, ბუკული გეგუჩაძე, სამხედრო ოფიცერი. მე ვამაყობ ჩემი წინაპრებით და პატივს ვცემ თქვენს წინაპრებს. მე ვარ ბარბარე ტორუა. ბებია ჩემი სახელია თინათინ ტორუა. ბებია ჩემი იყო ქალაქის კოოპერატიული რევიზორი. მე ვამაყობ ჩემი წინაპრებით და პატივს ვცემ თქვენს წინაპრებს. მე ვარ შოთა ზედგინიძე. ჩემი წინაპრები ბრძანდებოდნენ ზედგინიძეები. ზედგინიძეთა გვარიდან უფალმა გამოირჩია წმინდა მოწამე იოთამ ზედგინიძე. მე ვამაყობ ჩემი წინაპრებით და პატივს ვცემ თქვენს წინაპრებს. დაგვირეკე, მოდი ჩაეწერე გააცანი საზოგადოებას შენი წინაპარი. დაგვიკავშირდი ტელეფონის შემდეგ ნომერზე: 558 12 19 12.